გამარჯობათ ხალხო, როგორც დააკვირდით, როგორც კი 5000 ლაიქზე ავახალმე რეაქტები, ეგრევე დაგიდებთ შემდეგ რეაქტს, ხო და უსაშველოების მეორე სეზონის მეორე სერია დაიდო და შევბეროთ ბიჭებთან ერთად ვარ, მე კოკა კახაბერი, ნიკუშა და ვინ არის კიდე? მე ფარა. მე ფარა. გაუმარჯოს, გოგიტა სადაა შემოძმა? გოგიტა? პროჭა სადაა? უკაცრავად, თქვენ რა არ იცით? რა უნდა ვიცოდე? გოგიტამ ვერ მოახერხა მოკლედ ჩამოსვლა. ასა ჯანმრთელობის საქმე ზედმიწევნით შერყეული აქვს. ბიჭო, მე მაგის ჯანმრთელობა საერთოდ არ მაინტერესებს. რო შეგეხმიანება, უთხარი რომ ვანიკოს დააურეკეთქო. ხო გაიგე? გავიგე, კარგით, აუცილებლად გადავცემ. კარგით. თქვენი სახელი ივანე, ხო ბატონო ჩემო? ვანო, ვანიკო. ხო, ვანიკო. კარგად. კარგად. ვარ შეგეხმიანები ჩემო. შენ გენაცვალ. მადლობა. კარგად. მადლობა. მიხეს ბატონო, თქვენ გიყურებთ, ხო? კი ბატონო, მადლობა. რამდენი არის რეალურ ცხოვრებაში ეს რომ მართლა იმდენი აქვს მიცარული. სიკეთეში გადამეხადე სახლში, რაც არ უნდა მოხდეს და მოვიდეს. ოპა. ხო. ბიჭო, წავიდი ნენე. წავიდე, გამოდი ხო, გამოდი. ახ, ჩემი რამათ, მაგრამ გამიტრაკეს თო. ისე ბედი არ გინდა, ეხლა ამის სიკვდილი იქნებოდა ჩემი რა. აბა. არ როჩე რა. შენ ეგათ. შედი, რაღაც მანქანა მოვიდა, შედი. ეგ არის კი არა ეგ არის. იარაღით რო შეხედე. სიგარეტი ხო არ გაქვს ჩემი ძმა? არ ვეწევი ძმა. აბა გვიცანი? ვერა უკაცრავად. ვერ ვიცანი ხო? პროჭა სადაა? ბიჭო, პროჭა სად არის? ბიჭო, რა შევი ბიჭო, სპორტი გვაქვს. მალე ბიჭო, ჩემ რას დგები? ხო, ჩემ. შენ ბიჭო, რა გინდა შენ? დაევიდე ბიჭო, სანამ დაგადუხე. რა იყო ბიჭო? რა იყო მეთქი ბიჭო? შეიძლება შოკოლადი არ იყო. დიაბეტი მაქვს და ასე მემართება ხოლმე. ჭალა და ცხელი ძაღლი მოქ. დამიგვიანდება. ჭამე ჩემი ძმა, ჭამე თო. რა მითხარი, სად არის შენი პადელნიკი, ბიჭო? სანამ რამე არ მოგვსვლია. ვაჰ, ბიჭებო, თქვენ გენაცვალებთ. ვა, დიდი მადლობა, თო რომ დამაფასეთ. გაიხარეთ, ოზაგა შენ შემოგევა. მადლობა, ბრაცი. გაიხარეთ. ეს ლადოა. კაროჩე? ეს ლადოა. ის რაღაც უცებ ცუდად გავხდი ხო აზი ხარ ამ დარდისაგან და ქვემოთ აბაზანას შევედი, რაღაც შევისხავთქო, დამპახოდო, დამჭირეთ მომას გაბისებ. რაღაც სურათზე ლაქა იყო რა და რაღაცა გავწმინდე თო. ისი რა კაცი იყო თქვენ ნაზზე არ. ბიჭო, შენ რა დღეში ხარ, ბიჭო? რა ხდება ბიჭებო, რა ხდება? ლადო ვარ კერვალიშვილი ზაკას მამა, მიცნობ შენო. ვა, სასიამოვნო, თო ზაკას ვენაცვალე მე. მენაცვალე კი არა, შენ რეები გაბედე ბიჭო, ა? რეები გაბედე ბიჭო. რაზე იძახით რო? იცი რაზეც იძახის ბიჭო? ამერიკის იმაზე ამბავ. ხო, ამერიკის თემაზე. ბიჭო, ტოლიკამ, ეს რა იკატრა რა? ისეთი გაგვიჩალიჩა ძმაო, რა ვიცი თო. გაგვიჩალიჩა რომელია ძმები? რა ტოლიკა ბიჭო, რა ტოლიკა? მოკლედ, ყველაფერს მოგიყვები რა და როგორ იყო რა. მოკლედ, კაროჩე გადაგყარეს რა. ეგ ვიყოფილა ძმაო. ეგ ყოფილა სუფთა სინდის ნამუს გარეცხილი. რა ტოლიკა ბიჭო? რეებს ბაზრობთ ვაფშე ბიჭო, მაყუთი სად არის თო? ვაიმე ლადო, ტოლიკამ ძმაო, ტოლიკამ დაგეგმა ყველაფერი. ბიჭო, მომისმინე. მე სულ სირზე მკიდია რა დაგეგმა თოლიკა. ფულს შენ მოკიდე ხელი? ხო რა, კი. ხო და შენ მოჯვავ ეხა მაგ ფულს ეხლავე და თორე მიგაწვენ მამაშეთან. მამ ბიჭო. მამა. ისე კაროჩი. მაგ ფულიდან ძმაო, ვაფშე კაპიკი არ აგვიღია რა, სულ ყველაფერი ტოლიკამ წაიღო, ეგრე არ იყო. კი, ტოლიკას გადავრიცხეთ. შენ ბიჭო რა კატებს მიდგა ვაქ? გაბიჯერე მამას გაბიჯერე რაღაცა. ლადო რო ამ სერიალს კარგად ხარ ბიჭო. კარგად ხარ მე. კი, უგეთესად. ამესმინე ხა. ხო. ორი დღე გაქვს მაგ მაკუთის მოსატანად. აი ხა აქ რომ მანქანა გიდგას რა. ეგ მიმყავს ზალოგში. დაგაძე ეხა გასაღები მოიტანე ბიჭო. გასაღები ბიჭო. მანქანა უმანქანოდ რა გავაკეთოთ? ეხა ხუთსარბენი მაგ მისდი, მოდი რაღაცა უნდა მივდგე, მოვდგე რამე უმანქანოდ? უმანქანოდ რა ქნას ამ სასოდავ? ბიჭო, სულ მკიდია რა. ეგ მანქანა რჩება ზალოგში და მორჩა, გაიგე ბიჭო. ლადო, კაროჩე. ზალოგში სხვა რამე რო ჩავდო მოსულა ძმა. სხვა რა უნდა იყოს? რა უნდა იყოს? ვახ, ჩემი. ზალოგში წაიყვანეს ბიჭო, პიზდეცი. ისე ხარ არ დაუბრუნებს და შეატოვებს მაგას. დაიჭიროს. მთელი ღამე გავათენე ელენე. კაი რა, ეგ ის პირველად არ დაიჭირო. შენ ვიზე რას? რა და შენი ყოფილი ქმარი მთელი ცხოვრება ხან რომელი ქვეყნის ციხეშია და ხან რომლის. ხო და მაგიტომაც ქვია ყოფილი ქმარი. ისე ელე, მე მგონი ეგ მართლა გამოსწორდა. ყველა ამბობს, აი ყველა. აი დროსია გამოსწორება. ან მაგისი რა ეტყობა? მაგის გამო კი რა ჩაგცხრილეს მე და ბავშვი. აი სხვა ყველაფერს რო თავი დავამყო. მესმის, მაგრამ ისიც ხო იცი რომ ბიჭებმა გახვიეს არა შარში. აი ბიჭები რო არის მაგის პრიორიტეტი. აი მაგიტომაც მისდი საქმე კარგად რა. აბა გაიხსენე შენ რო ცოლად გაყევი როგორ ცხოვრობდა. რა გინდა ცდილობს ბიჭი რა. შენ მაგისკენ ხარ თუ ჩემ? ვაიმე შენთვის გეუბნები ელენე რა. მეტად ივიც მოეგებოდეს გონს. მისმენ. უთხარი უკვე? არა ჯერ. და რას ელოდები? მოაღწია სახლამდე რომ ეთქვა? ეხლა წამ ზაკასთან აბრე. აუ ეს ზაკა ხო ყველაზე მეტად მაღიზიანებს ბავშვობიდან. მეც შენ თავს ვიცავ. მაგან დააწყებინა კაიფიც დალევაც, რავი ყველაფერი. აბა გივი საცვამდა ასად კაიფობდი საერთოდ. რა? მე გივი ფხიზელი არასდროს მინახავს. რა? გივიკო? ხა, გივიკო. ერთი დღე მაინც უფხიზლია ჩემ თავს გაფიცე. რა სისულელეს მეუბნები ელენე, მაგას ავიტანდი, ახლა იქ მაკალია კიდე. აი გაჩერდი რა ეხა. არა, სერიოზულად გეუბნები. ეხაც ძალიან იშვიათად სვამდა. სანამ დაიჭერდნენ. რაც მართალია და კაიფზე ხო საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი. აი საერთოდ. უმაცნებ ჭამ. რას ლაპარაკობ? მაგას გამუტარებ, ეგრე მიცნობ შენ მე? ეგრე გიცნობ ზუსტად. მომისმინე? ეხლა შენ პირდა რომ საერთოდ აღარაფერს გავეკარებიო და აღარც აღარანაირ შარში გავიხარ. და გჯერა შენ მაგი? რას ქვია არ მჯერა. მე მეტად დღეს ნორმალურ დროს არ მოსულა სახლში და ფხიზელი არ ყოფილა. მე გამაცადოს მაგათ. რა გაგზავნებულ? Hola, здорово, брат. ნახე რა კარგად მოწმობილი ეს. აა, როგორ ხარ აბა? რა შეჭები ბიჭო. გავსი აბა ერთი. მოწყობილ ხარ შეჩემა? მაგრას. აა, რა გჭირს ბიჭო? აა, ბიჭო, რა იყო? აროჩე, ხო გითხარი, არ მოაწევინო რა ამას რა. ბიჭო, აზზე მოდი სამსახურში ვარ, ცოტა რა გჭირს? შემაწუხა ერთი. რა დროს სამსახურია გაკრიჭა კაცმა ბაზო. როგორ ხარ? არაფერი, ჩემი ძმა კაცები არიან. წამო ლადო. კარგად ყველაფერი ჩემი ძმა. მოიხოდე. კაცები არიან. წამო. როგორ გავს? წამო ლადო. კარგად ყველაფერი ჩემი ძმა. მოიხოდე. რას ეწეოდი შენ ჩემა თუ ვერ ეწევი? შხამი. ჩამოვასხი შენ, რო გეუნებიან, მიდიდო. თქვენ ხო გამიტრაკეთ ბიჭო რაჩი. ბიჭო, როგორ გიადვილდება, გისტორდება აქ? რავი, შეჩემა სამსახურია რა. მოიხოდე. ადვილია მერე თან იმის მანქანით დადიან, ხო? ხო, მაგრას. ხო. მაგრასო. ჰა, ბიჭო, მოწევა ხო არ გინდა შენ? რა მოწევა, ბიჭო, რა მოწევა? სამსახურში ვარ, ისე როდის ვეწევი და ეხლა სამსახურში მომაწევინე. რავი, მაგალითის კი მაქვს, რა შეიძლება რა. ვერ ხარ შენ კიდე მოიხოდე რა. ეს კაროჩე რა შენ. მიდი ბიჭო, ჩამოასხი შენ რა. ასხამს, შეჩემა, ჩავყვე? ანუ ჯერ ვაფშე მანქანა, ჯერ მანქანა, მერე ბენზინი, რო კითხოთ კაცმა ვაფშე არ ჯდებოდი შეჩემა. ბიჭო, მოწევა არავის სამოძრაო მაქვს, თორე ამაში რა დამსვლა, ბიჭო. შენ კიდე თუ არ შეგიძლია ეს მოწევა, ნუ ეწევი რა ეს დედამოთხნული. ვაიმე. შეხედე როგორი წიწილები არიან. აბა. ხო? ჩვენსკენ მოდი. აუ, უკაცრავად. თქვენთან ფოტო შეიძლება? შემთან? ხო, ის რეპერი ხარ? ის რეპერი ვარ, თო, იასნია, ბაზარი არა. რო გადავიღოთ? და მოვიდე? კი ბატონო. ვაფშე მოდი თო გადაგვიღებ ჩემ მსმენელთან ფოტო შეჩემა. იტო. მოდი. მოიცო. მადლობა. აბა ერთი ჩასერდი. გადი ბიჭო. მიცა. ჰა, კაია? გაიხარე, ზაკა. კარგი დღე. მადლობა გოგოებო თქვენ. აბა კარგად. ბიჭო. რა ვიცი ხო რა, ესეთ სიტუაციებში ვარ ხოლმე. რომელი გამოგესხვია თო? შეჩემა. მომნიშნავს შეჩემა და ეგ არის რაღაც უნდა ნომერი თო. გიზავს? მომთაგავს და მერე ბატო, არ შემთაგავ. ფულის თემაში ვერ ვარ რა. ხო ხდები ისე და ხო, მაყუთი რაღაც არ გვაქვს და მერე ხო აი, აბა. კაი რა. საჯექით ბიჭო, წადი თავი გამანებით. ო, რა. წადი. კარგად, შეჩემა. წამოაგდო. უკვე მომნიშნეს ბიჭო. აი, რას გეუბნებოდი? აზრე? თო, მაიცადე ძმა. რა ქვია ვაფშე მათ? რაო? ღირსები არ არიან, ეხლა რო ვაგინო ამათ. აუჩი. საჯექით რა ძმა, გას გაფიცე. უასილიო? მერე გეტყვი. მითხარი. მერე გეტყვი, ვაჯექი რა. დაჯდოეო შენ. ვეცარავ კი რა უნდა დამასტატრო. ვატო! შემეშვი. გაიცო? დაჯექი, კი. აბა შენ. ვა, ბიჭო. დავაი, ვატო, ჩემი ძმა ხარ, თო. დავაი. აუ, ვაფშე, დავხვდეთ სად წავიდნენ ჩემი დედავად. არა, მოდი ბიჭო, მოდი შეჩემ. დავხვდეთ. ხმა არ გავიგო, ბიჭო. მე იმაზე ვნერვიულობ, ხო არავინ დაგინახავ, ბიჭო. არ შემაბრუნო ციხეში კაცის გატაცებაზე, თო. აიც არა. ეს ვაფშე ვინ მომითრიე, თქვენ შიქ ხო არა. მუტუნებ ბიჭო რა. არავის არაფერი არ დაუნახავ. ვინ გონი ვართ ბიჭო? მაიც არა. რა ვაკეთებ, ჯოკერი ხო არ ვიყავართ, ნახე კარტი გაიჩნდა. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ახლა ვართ გივის გარაჟში. ბიჭებო, დაუქნიეთ ხალხს ხელი. 200 კაცი გვიყურებს. 200 კაცი გვიყურებს ბიჭო. ეს რა ქე? რა გინდა? დავიღუპე ჩემ. რისი ღირსი ხარ ბიჭო ეხა შენ? რისი ღირსი ვარ? რა გააკეთე ბიჭო? არ ვიცი რა. აუ ეგერთიანები და ორიანები მაჩუქე რა. მაჩუქე რა. მე რა დებილია შენ ვაიმე. ტელეფონს კიდე ხელს მოკიდებ და რამეს გადაიღებ და დაგაფშხვნი თავზე. რამეს გაგცნობე ბიჭო. ხო გამორთულია ვაფშე ნუ გამომაყლებებს თო. გათიშულია შეცდომა, გათიშულია. ნაბამ ჩავიჯო შენ. ეს ვინ არის? რა ვინ არის? ჩუმად იყავი ბიჭო. ვინ არის? დაანებე ბიჭო მაგას თავი და გამოდი რა. არავინ არ არის. ხვდები ვინცაა? მოიტაცეთ! რა მოიტაცეთ? ბიჭო შენ ნორმალური თუ ხარ ეხა ჰაუს და დაგილეწავ იცოდი. გინდათ უყარაულო? უყარაულებ რა? უყარაულო? უყარაულებ რა? უყარაულო? უყარაულო? უყარაულებ რა? უყარაულებ რა? უყარაულებ რა? უყარაულო? უყარაულებ რა? უყარაულო? უყარაულე შენი კარგიც მოვთხარ, გარედან ოღონდ. არის უყარაული. მეოთხე კაცი. გარედან ოღონდ. იცი? მაგრა ვიცი თამაში. მათამაშეთ. ამასთან არ მათამაშოთ ბიჭო ეხლა, ე. ო, მამიტო, აბა რა ვქნათ ეხლა? ლადო სადაა და? რა ვიცი მე სადაა. გეზა დაურეკე მე. ან და სანამ ლადო მოვა და იქიდე. ჰა, ბიჭო, იცი ჯოკერი? იცი მეთქი ბიჭო ჯოკერი? მაგარად. ხო? მოთამაშე კაცი ვარ რა. კაი, მოდი ჯანდაბას დაჯექი. გაინძრევი და დაგაკლავ მაგს გამს. ხო გაიგე. ხო გაიგე ბიჭო. მე მათამაშეთ რა, მე მინდა თამაში. მე მათამაშეთ. აი დამანები თავი გთხოვ რა შემეში. ამაზე არავისთან არაფერი წამოგზეს. ხო გაიგე. არის უყარავულებ მე. დაგაზე ეხა. წავედი. მოიცა ერთი წამ. მოიცა. დიახ. აი ეს გამომართვი და კრისტალზე ჩამირიცხე. ზაკა 3 7-იანი უნდა დაგიწეროს, ხო გახსოვს? არის. ლუდიც გამამიყოლე რა. ციცოს უთხარი, რა ზაკას სახელზე თქო ოღონდ რა. ჩემი სიგარეტიც გამოიყოლე რა მაჩუქე. თქვენ რა შემიცით ბიჭო, ე? არ მაძლევს შემა რა გიჭერს თურმე. დაჯექი. თქვენ ისინი ბართვით? ჩვენ პარაში ვართ, ხო იცი მართლა და გაიგო. ვახ, ჩემი ყარაულობს. გისმენ კეზენე? რას აკეთებ მაჩუქე? ყარაულობ გატაცებულს. რას ყარაულობ? აი ბიჭებმა რო ეს კაცი გაიტაცეს. ვინ ბიჭებმა რა გაიტაცეს? ზუკამ, ზაკამ და გივიმ. რაო? ხო, გარაჟში ყავთ დაბრუნებული და მთხოვეს უყარაულეო. და კიდე მითხრეს არავის უთხრაო. ამიტომ ვერაფერს არ გიტყვი. მოდიში. ხელს ჯოკერი გეჭ რა. გაკიკლი ჯოკერი. ბიჭო არ გიტყი. რა გამოგიჯობრა? განგაში, დამნესავე ადგილიდან იბარება. განგაში, დამნესავე ადგილიდან იბარება. განგაში, დამნესავე ადგილიდან იბარება. განგაში. რა იყო? რა ცუდათა ვარ, საპირ ბარეშე უნდა მენახა. იპირ ბარეშე აქ მოდი ბიჭო აქ დაჯექით ესე მაგ არ მომიყვანოთ, ო. რა მოგივიდა? თქვენ კიდე რა გჭირთ ბიჭო? შენ მერე დაგელაპარაკე. დაჯექი აქ რა. არიეთ ხელი? ამის დედაც მოტყამ. ცუდათა ვარ რა. ვაიმე. აი რა გჭირს? ვაიმე. შენ კიდე მოითმინე ბიჭო ორი დღე რა დაგემართ. რა მოვითმინო, ძმა არ მოგისაქმება რა. რა აქ მომისაქმე, არ გამომაყალეო. წადი და აიყვანე შენთან ვაფშე. რა ჩემთან ავიყვანო ბიჭო, შენ ნორმალური ხარ. აქვე ხართ, ო. მაცადე კესანე მირეკავს რა ერთი წამი. წადი ბიჭო ტუალეტში აიყვანე მეთქი. მე? ხო ბიჭო ყველაზე ახლოს შენ ცხოვრობ. რაც გინდა ისუქენი ძმაო, მაცადე მეთქი ერთი წამი კესანე მირეკავს, ხო? ამა ხო გამიჭარა კაი იმას მოუხსნა. ხალხი არა. ხო პატარაო. რა შვები, არ მესმოდა. ძალიან ცუდათა ვარ რა, გამიყვანე აი, რამშვიდი წაგ რაღაცა მოუფიქროთ შეჩემა რა. წამოდი რა, წამო წავიყვანო სადმე რა. წამო რა, გიხვეწები წამო. მოიცადე ერთი წამი. კაროჩე რა. ცოტა გამატანი არ დარჩა? შენ ის რეპერი არა ხარ ბიჭო, ჰა? მე ვარ მე ძმა რა მოაჭ. ნუ და დაეგდე ახლა აქ მანქანაში. რა? ხუინ, ა ბიჭო? ვახ, ჩემი. შენ ზაკა რა? ზაკა ეს გახლავთ. ნუ და ორივე მანქანაში დროზე. დროზე ეხლა მეთქი. რას ხედით ბიჭებო? სირცხვილია. თქვენ ჩემზე ნუ ინერვიულებთ. უკაცრავად, თქვენი ნებართით, მე თქვენ დაგემშვიდობებით. რას დაგემშვიდობებით ბიჭო? ადიოს ამიგო. დაეგდეთ ბიჭო, დაეგდეთ. ბიჭო, თქვენი დაბრედვა რო გვინდოდეს, ორივე წვირებს გაგასხმევინებდით აქ, დაეყარეთ მეთქი მანქანაში რო გელაპარაკები. დროზე მეთქი ბიჭო. წამოწო. საწამო შეჭი. ვისი გჯერა გოგო, მაჩუქესი? გიჟი რო არ იცი, ხო? მე შენგან არაფერი გამიკვირდება, გივი. რა? გამოდი რა დედიკო მაქედან რა. დებილია, გოგო, რა კაცი გავიტაცეთ? აი რა უნდა მოხდეს, რომ კიდე საციხედ გავიხადო საქმე? გიჟი კი არა, ყველაზე ჭკვიანი ყოფილი ხარ. ვის? ვინ არის? ჯანგაში, ჯანგაში. არავინ არა. ჩემი რა მოსტავია. ის ბიჭო. აუ გავფიქრე ხადია. მოიჭნე გასაყვარელი ხარ. რა ხდება აბა? რა ხდება და? მქონი ჭალა გაიხსენეთ ერთი. რა? ჩვენი ფული მოჯვით ბიჭო. რა ფული და? რაღაცა გეშლება ძმაო. გეშლება ძმაო რაღაცა. რა მეშლება ბიჭო? რა მეშლება ბიჭო? არ გაგივარდეს ჩემი ძმა. ვერ მიცანი მე ის რეპერი ვარ, აი ბუასილის რეკლამა თუ გაგნანახი აი. ეგ რომ ხარ, მაგიტომ მოგადექით იმინე. ბავშვმა გიცნო შენ ჩემისა შენ. თქვენ ვინ ხართ? რა როგორი ჩალიჩეთ? აბსოლუტურად ყველაფერი ვიცით. გესმით? მოკლედ ორ დღეში მაყუც არ დააბრუნებთ, ისე გაგაქრობთ, კოპერფილდი გეგონებით, გაიგე ბიჭო? გასაგებია ბიჭო. აიცა ერთი წამი რო რაღაც გასაგებია. ხო, გასაგებია. თუ გასაგებია, გადააჭრით ბიჭო ეხა მანქანიდან. ორი დღე. ორი დღე. ორი დღე. აუ, ერთი კითხვა მაქვს პროსტა. რა კითხვა გაქვს კიდე? ზუსტად რამდენი იყო თუ გახსოვს, იმიტომ რომ შემოგვეხარჯა და ხაჭო, სამსარეულოში ყველაფერი დავალაგე. გაიხარი ფატი დეიდა. ზედები, შამფლები, ყველაფერი სარეცხში მაქვს. მადლობა ფატი. ოჩახ, ფატი დეიდა. ხაჭო, ნასკებს ხომ არ გამოიცვლი? ბარემ გავრეცხავდი. არა, გაშავეშხი, მადლობა ფატი დეიდა. არა, საჭირო. მაგარი გასა. ადი გააღე. მაგრად მე ვასწრებ მანგანემს. გააღე ფატი. ზდაროვა. აუ. ვა. ხაჩო, ჩემი ძმა. ამასთან გრიზნიაშია ისევ. ნელ-ნელა ვიხოდები. შენ როგორ ახარ? კარგად, ღვთისყარობით მაგრად. აბა საბერძნეთზე რა ხდება, ჩემი ძმა? რა ხდება და? ვაგდება ყველაფერი, მოიხოდება თუ არა, ბოლომდე ეგრევე დაგაძავს საბერძნეთს. არა, ხაჩო. გაუშვებს ახლა ამას. არა. იასნია. რაზე დამიბარე, ხაჩო, ხო მშვიდობაა, ჩემი ძმა. შენი გადასაწყვეტია, ძმაო, მშვიდობა იქნება თუ არა. მე მინდა რომ მშვიდობა იყოს. ვაფშე ვერ ხვდები რაზე მებაზრები. რაზე და ტარასას ველაპარაკე. ვა, ტარასა დაიბარე, ძმაო. იასნია შენ ვინ დაგემალებოდა თო? იასნია, ხაჩოს ვინ დაემალება თო? ამისმინე. კაროჩე, ისეთმა ახლობლებმა დამირეკეს მაგ ბიჭის თაობაზე. გირჩევ, მიხვიდე და ხელი ჩამოართვა. ვის ჩამოვართვა, ხაჩო, ხელი თო? ტიპმა მესროლა მეთქი. გასაგებია, მაგრამ მისმინე. შენ ძმაო, ჯერ კაშტეტით გაგილახავს იმის დიშვილი, მერე მანქანით გადაგივლია. პახო თუ სალაპარაკოდ დაგიბარეს, არ მიხვედი, დაიკიდე. იქ იმ სამომტყობოში იმის ცეცხლი წაგიდებია, იცი ვაფშე შენ. ბიჭო, შენ მე ვაფშე არ გელაპარაკები, გაიგე? რას ქვი? არ მელაპარაკე. აი მაგას ქვია რომ არ გელაპარაკე. მორჩით ახლა, ე? ხაჯო, კაცმა მესროლა და ძმაკაცი დამიჭრა მაგის დედავადებად. მერე რა, აგერ განაბი გეუბნება ხელი ჩამოართვიო და რა გითხრას მეტი? რა გამიტრაკე საქმე მაცადე ბიჭო, ე? იაშნია გაჩდი. მომისმინე. ჯობია ხელი ჩამოართვა. ღამის უბნელია. შინაურების ძმაკაცია. ბოლოს და ბოლოს ძებნაშია ბიჭი, ბიჭო. გავითვალისწინოთ ყველანაირი სიტუაცია. რაც იყო, იყო. ხაჩო, შენ თუ არ გაგითვალისწინე, ვინ გავითვალისწინო, მაგრამ მოვიდეს და შევხედავ რა. ხო და დაურეკავ და დავპატიჟებ ჩემს ოჯახში. დავიბარებ და ჩამოვართვათ ერთმანეთს ხელი. რატომ უნდა გადავზარდოთ ეს ამბავი ცუდ რამეში? კაი, როგორც სიტყვი რა. ჩემი ძმა ხარ ხო იცი? იაშნია, ისე მოვიქცეთ, როგორც ქუჩა იტყვის ყოველთვის. კაი ხარ რა. გავიხარე. რა ე? შამპანსკი მოიტა. დავილოცოთ ძმებო. აბა, აწის უკაი აი ამბებში. კაი ხარ, ეგრე იყო შენ. კაი ხარ. მე და ამას გავხსნე. გავხსნე, მაიკა. შენ მინდორასა ძმაკაცობ, ხო? ო, ბავშვობიდან ერთად გავიზარდეთ რა. გეცოდინება ალბათ. იტო, მე და შენ ერთი ოჯახი გამოვდივარ, ჩემთან ერთად და კრიჩი ბევრი წელი. რა შენ გენას? ეს რა გააკეთე ბიჭო? ვერ ხედავ შემთხვევით მომივიდა ძმაო. ეს რა ქენის ბიჭო? ბიჭო, დაუწი, ჩემისა. სიტყვები გაფილტრე ბიჭო, თორე დაგაკლავთ ერთმანეთს. არა ბიჭო, განაცახე ე? გაღაფადე ვაჩა. ჰაჩო, შენი ხათრით არ მოქმედება. შენთან არ დამიმთავრებია. არც მე დამიმთავრებია ძმაო. ხოდა გნახავ ბიჭო. სადაც გინდა და როცა გინდა ბიჭო. აუ, შენ კიდე რა დაგემართა ბიჭო, ჯადო ხო არ გაგაკეთებული, წამოიყვანე რა. წამო, აზექი, წავედი, წადე. ხო და თუ არ იცოდი, გახსნა რას ეკაშერება. ბიჭო, დაგაზული იყო. სპეციალურად შეგველის სიწირო, გაჩუნდი, თორე დაგიშვი ხა ბიჭო. შენ ის მითხარი მამალაზე როგორ გაგექცა ხუთკაც, თქვენ სირებო თქვენა. ხო გითხარ, ბიჭო, გადმოვიდნენ ის ბარიგები და თავზე გადაგვატენეს სტოლი. მერე რა გათკები გედოთ ბიჭო, როგორ ვერ იმოქმედებთ. ის კი არ გიდათ. შენ რა იყო ბიჭო, მაგის გარდა ვერაფერზე ვერ რომ თუ რა გჭირს ე? რა გინდა ვეწევი რა? რას ეწევი? რას რეები ხდება? ვერ ხედავ ბიჭო? რა რო არ მოვწიო მოგვარდება? ოახ. კაი ჯანდაბას მომეცი ერთი ულამაზესი. ომი. მაგარი პისკი. აროჩე, ეგენი ჩვენ თავს არ დაგვანებებენ რა, სანამ იმ მაკუც არ მივიტანთ რა. იცი რა აპასნი როჟები იყვნენ მა? ბიჭო, აპასნი როჟა ვარ, მე მთელი ცხოვრება, გაიგე? აუ ძალიან მაგარი. ეს არასაათუმურაცაა ხო ვერ მოვიშორეთ ბიჭო. აბა, ეგ და მაგის დიშვილი ჩვენი ჯადოა ძმაო. ო და მაგ ჯადოს მოხსნე ძალიან მაგ. ხო და რა გავაკეთოთ, ეგ გითხარი ჯადოს. შენ მანდ არაფერი, კაცო, მე ვიცი რასაც გავაკეთე. ბიჭო, ის კი რო თავდება რა ვქნათ? რა დისკი ბიჭო, რა დისკი მართლა რა გაატრაკე შენ საქმე მაგის გარდა ვერაფერზე ვერ ფიქრობთო? ხო ხედავ რა შარებში ვართ, ე? ბოლო ჯოინტია გვითავდება და არ ვთქვა? რა ბოლო ჯოინტია ბიჭო, სხვა რაღაცაზე გადაიტანე რა. კაროჩე რა. გივი სადაა მითხარი? გივი? აუ, გივის ქონდა მაგარი პონტი ადრე. რა ფაქტი გააძრო, იცი? ადრე ოღონდ ეხა თუ აქ, ეხა თუ ახოძინე და აბა. იცავ კითხავ ერთი. კაროჩე რა, აი. აი და ერთი გავეხმოთ ვინმეს რა. მაგარია ლადო. მაგას ხო ძმა? ხო ჩახ რა მაგარი გოგო ხარ აი. აა იქ არ არის მაგის? გული მიგრძნობს, რომ კიდე რაღაც შარში გაეხვიე. არა გოგო რა შარში რა გჭირსო? შემომხედე გივი. კიდე რო დაგიჭირონ, დაგშორდები იცოდე. ეგრე მეუბნები ყველა დაჭერაზე, მაგრამ ხო ვიცი რა გულიც გაქვს ჩემო ცხოვრება. სერიოზულად გეუბნები, რამე მოხდა? არაფერი არ მომხდარა და მოდი დაჯექი რა. მანებერად. არაფერი არ მომხდარა, შენ თავს ფიცავარ, მოდი ჩამოჯექი გოგო. რა გჭირს თო? არა. რაც გამოხვედი სახლში გადაბმულად, 1 საათი მაინც გაატარე. და რატომ იტრაკებ? რა? კი არ გიტრაკებ. უბრალოდ მგონია რომ გეზიზღება სახლში გაჩერება, გივი. რებს იძახი? ხო იცი როგორ მიყვარხარ გოგო? ნუ მეპათხალიმები რა გეხვეწები რა. მე თა როგორ გიხდება გაბრაზება ჩემი დიდ ტუჩება გოგო. ხო იცი როგორ უყვარხარ გივიკოს? რა გჭირს თო? მაგრად გეტყობა. კაი რა გჭირს? რა ყველაფერზე იბუტები? რა იყო? გამეტარი მამიკო. იმენა ბუტია ხარ, ხო? მაღაზიიდან წამოგიღო რამე? სახლში ხო არაფერია საჭირო? მოიცა, კიდე მიდიხარ? ხო, რაღაც სერიოზული საბაზრო გვაქვს რა, მე ზაკას და ზუკას. ზაკა, ზუკა და სერიოზული საბაზრო ერთ წინადადებაში ცოტა სასაცილო ხო არაა, გივი? კაი, ეხა კეს. ერთადერთი ვატო ყავთ ცოტა ნათელი წერტილი და ისიც ამ ბოლო დროს დაემსგავსა ადამიანს. მერე უთხარი შენ დაქალს, ამ ბიჭი რას არ აკეთებს მაგის გამო? მე დაგვიანებული ხო არაა შემთხვევით. და ნუ გადაგაქვს თემა რა. არაფერი არ გადამაქვს, ჩავალ და ამოვალ უცებ. არა, არსადაც არ გაადგამ ფეხს. შენ სახლში გაჩერება აღარ გინდა? მოვალ, გოგო, ნახევარ საათში. ვიცი გივი მე შენი ნახევარი საათი, ეხა წახვალ და მერე გლდანის ციხიდან უნდა მირეკო რა. რა სიწყევლები შეჩემა, რა იყო? გაჩერდი მეთქი, ხა ცოტა ხანი სახლში გაჩერდი. კაი, დავრჩები. თუ ეგეთ ამბავს ატეხავდი, რა ვიცი. საქმე მქონდა თორე მე რაღაცა ვერა ვარ რა კარგად რა. რატო რა გჭირს? რა მაციებს ცოტა, მიდი ჩაი გამიკეთე რა. გაცივდებოდი რომ დაძუნძულებდი იქ. მოდი აქ სიცხე ხო არ გაქვს. ნახე. ცოტა მაციებს ეხა ეგრე ძალიანაც არა რა ვიცი. მიდი დაჯექი გაგიკეთებ ჩაის. მიდი. წამოწევი რა ვიცი. ბიჭო, ვატო, უისი გამომიგზავნე, რომ 15 წუთი მაგრად მჭირდები ცუდად ვარ თქო რა. რა? მიდი გამომიგზავნე, მე რეაგიხსნი მაშინ. რამე შარში არ გამხვიო, ბიჭო, რა ხდება? არა, რა შარში, ბიჭო, ჩემ თვალწინ მიდის ეხა კაი, ფი, დალევა ერთი ამბები, არ მინდა რა გაჩერება რა. სად? ბიჭო, არ იცნობ შენ ამათ და შეუყვები ხო ისე, რა ფაქიზებს იქ იკავ აქში. კი, ვიცი რა ფაქიზიც ხარ. შენი თუ ეწამოხვა? ბიჭო, ჩემით რო წამოვიდე, არ გამომიშვებენ კაი ხანს ეხა ესენი. ჩამიგდე ბიჭო, ოი, რამდენს მალაპარაკებ. ჩაგიგდებ ხო, მაცადე, მიცადე. მიდი, ოღონდ მაგრად მთხოვე რა, მიდი. მიდე. დალიო. სად გაცივდი რა? მედია ბავშვებს არაფერს გადავა. მიმესილი ახევი. არა ცოტა მაციებს რა ძალიანაც. გივი ძმობას გამიცი 15 წუთი მნახე რა. ძალიან ცუდად ვარ და მაგრამ ჭირდები ძმაო 15 წუთი ზუსტად გთხოვ რა. ესენი სახლში ხო არ გაგაჩერებენ ოჯახთან ცხრა დრო და გეჩვენიდე და მოტყაპილს მკავს აღარ შემიძლია რა. რა მოხდა? რავი ჩავალ და გავიგებ, ამა ხო ცალკე შემცა რა. ჩემი ზედა აქეთ არის? მიდი მომიკითხა ბატონო. მოგიკითხავ ხო? პროჭა სადღაა მობრუნებელი ბიჭო. ან ის ტიპი როგორ გაგექცათ, ა? შეგვეშვი რა ჩემი ძმა. იმიტომ რომ მაგარი სცირები ხართ ბიჭო და იმიტომ. 1000ჯერ გითხარით რა. და ან მოიტანდა ის პროჭა ფულს და ან არა ვაფშე, თო. მაგასაც განახებდი ბიჭო თუ არ მოიტანდა ფულს რა. აუ მე იმაზე მეფიქრება ის როჟები როგორ მოვიშოროთ. იცი რას გავდნენ ლადო? იცი რა როჟები ერთი ვაფშე ის რა როჟა იყო ბიჭო? რა გავა? რა როჟა ბიჭო, ორჯერ ამხელა ფული გქონდათ ხელში. ხელიდან როგორ გაუშვით ბიჭო? დასახოცები არა ხართ ბრატ. რა რა. მიშვი რა. ალო. რა ვჩიტირი შენ ყიდი ძმა? არა ძმაო, რა რავჩიტირის, ტო სხვაგან მოხდი რა. შენ კიდე ბიჭო ის მამალაძე როგორ გაუშვი, ტო? მთელი ოჯახი მომდევდა შეჩემა და გავჩერდი ბავშვების ფონდში, ტო. გიჟია ეს. რა. ვინ არის ე? აუ, ისინი ხო არა? აუ ვიცი. აა ბიჭებს ნახლივს მოგაგენით შენ. მამალაძეს რო არ ეთქვა ვერ მოვიდოდი ალბათ. რას დაროვა? ამას შეხედე ტო. შენ მოდი რა, ბიჭო, დაჭე. რა, ერთი წელი, ტო. როჭან სიცოცხლე. ბიჭო, ფული სად არის, ბიჭო? ლადო, კაროჩე, ბრაცი. ამ წუთას ვაფშე კაპიკი არ მაქვს. რა? არა, მაგრამ, კაროჩე, ისეთი იდეა მაქვს. აი მაგ ფულზე 100 ჯერ უფრო მეტად ფასობს რა. მაისა იდეა კი არა, ფული სად არის მეთქი, ბიჭო? კაროჩე, მომისმინეთო, მათქმევინებთ რომ. კაროჩე, ეხლა მე რო რამეს ვიტყუებოდი რა. აი ლადო, წარმოიდგინე, ეხლა მე რო რამე გადაგდება მინდოდეს ვინმეს. აქ მოვიდოდი ძმაო, აი მოვიდოდი. მამეთ არ მოხვიდოდი. ჰა? მაგრამ ხო მოხვედი ბიჭო, ხო მოხვედი ხო და თქვი რა რას ამბობდი დაიწყე ამ. კაროჩე, ამერიკის ხუთი მაგ ძმაო, ოღონდ უეჭველი ძმაო, ფაიზაკე გეუბნები, აი მე თვითონ წამოყვები ძმაო. აი ბოლომდე ამერიკამდე ჩამოყვები, თო მეტი რა გავაკეთე. შენ გვეღადავები ბიჭო? არა, თო ეხა მე ისეთი შერცხვენილი ვარ, ეხა ტოლიკას გამო, ბრაცი. აი აციბე, ა? ერთ კაცს მე თვითონ დავამატებ. რა ერთ კაცს. შენ ბიჭო, აცი ვინ უნდა გენდოს, თო? ფული სად არის ეგ მითხარი? აცი ჩაივარტკო, ზაკა გეუბნები, თო მე თვითონ წამოყვებით ბოლომდე რა. ოღონდ კაროჩე, სულ რაღაც ერთი პატარა რამე სიმო, გზის ფულია საჩალეჩო и всё. ეს რა მაგარი ნაგლივინვია? ამ ჩვენი საშალეჩო არის გზის ფული. არა, რა თქვენი, თო მე თვითონ ვიჩალიჩებ, მაო. რა ვიცი, მანქანას გავყიდი, სახლს ჩავდებ. ოშ ამ სიცხულს ჩამოვირესხებ, ლადო, ხო იცი არა ჩემი ამბავი, თო. ბიჭო, შენ აცი მე ერთი სიტყვა როგორ უნდა გენდო, გამაგებინე. ლადო, უფროსი კაცი ხარ ეხლა, თო ბიჭი. კაროჩე. რა ვიცი. ლადო. არ მითხრა ეხა რომ შენს დაიჯერე იმისი რა. ბატო, ჩემი ძმა, ბიჭო. შენ ხო იცი რომ მე არაფერი არ გამომეპარება. ლადო, მომი რა გთხოვ. აუ, ბოლომდე მოწიე თო. ბიჭო, ბოზი კურდღელებით ყავს, ყურებით დაჭერილი. ეგ დედამოთმოსაც. აი რა ბატო, რას პროჭია კაცი რა, პროჭა. მერე რა მერე რაღაცას მოიფიქრებს, რა ვიცი. მე რას მოიფიქრებს შენ კიდე ბიჭო? კაცი მოვიდა. თავისი ფეხით. ხო შეეძლო ვაფშე აორთქლებულიყო, ვაფშე ეხლა მე მაგალითად ეგრევე გავქრებოდი კაიზერ სოზესავით. ხო და თავისი ფეხით მოვიდა და ის პონტი რო იყოს, ანუ რა უკან ზაკა შენ რას ფიქრობ? რა შვები ლადო თო? მოწიე რა, გამოვართვი რა, მოწიე რა, შეგერგოს. რა შუაშია? ხო, რას ფიქრობ, ზაკა, აბა, გეკითხება კაცი. მე რა ვიცი, ბიჭო. აგერ მამა ჩემია და მამა ჩემის სიტყვას ვენდობი ყველაზე მეტად, ხო? უფროსი კაცია და თვითონ გადაწყვეტს რა. ეხლა ენდობი შეპროჭო ჩემ სიტყვას. ტოლიკა რო დაიჩემე გეუბნებოდი გადაგაგდებს მეთქი ძმაო, რატო არ დამიჯერე? მაიცა რა. მე თუ ეგ ტოლიკა შენ არ მოგიყვანო და არ დავაყენო, აგერ ნახავ შენ. აი ნახავ ბიჭო. იძახე, აი რა, აგერ ნახავ თქო გეუნები რა. ნახავ, ხო? ო, ნახავ, მაგას გეუნები მეც. აუ, ერთი წამი ბიჭო. ამ ამბავში ეხა ყველაზე ისეთი პონტი რა არის ამ ღამეთ? ანუ 4 კაცის პონტიაო, ეხა სერიოზულად ისე დაფიქრდი, თო 4 კაცი ამერიკაში. მე არ ჩამტეხოთ, ბიჭო. შენც გინდა ამერიკაში? არა, მე ყლევარ ეხა აქ დავრჩები და თქვენ წადით ამერიკაში. ბიჭო, მიასნია, ბიჭო, ნორმალური ხარ შენ. მე რავი, ეხა გამოხვედი, აი იმა ერთი წამია ციხიდან. ეხა რო გამოვედი, ჩემი ძმა ცოლი მყავს, 4 შვილი. სად დავრჩი, ამას მიხედვა არ უნდათ? უეჭველი პონტია ისე? ჰა? რავი, ბიჭო, იქ არ იყავი, არ მოისმინე რა და როგორ. ბიჭო, მე კი მოვისმინე, მაგრამ რავი, პროჭა, კლიშკა მას შეჩემ, აი პროჭა ჩემი, აი რა ვიცი თო. გივი! ჩვენ ვართ, გივი! რა იყო? რა იყო ეხა არ მითხრა რომ სერიოზულად ფიქრობ მაგ თემაზე. ბიჭო, ეგ კაცი თვითონ მოყვება. რა ვერ გაიგე შენ დო? ბიჭო, აი წარმოიდგინეთ, ანუ ჩვენთან ერთად იქნება თვითფრინავში. აი რა უნდა ქნას? გადახტება დო. ა? მე რა ვიცი რაღაცას მოიქვიროს, პროჭაა. აუ ნუ შეგვეცი რა. აუ რა უნდა მოიფიქროს ეხა უარესი, ისეთ შარებში ვართ, აქედან ეს ვიღაც ბარიგები, იქიდან ტარასა და ვიღაცეები და კაროჩე რა. ბიჭო, რა ჩაჯიმული ვინ ლაპარაკობ ერთი გამო. რა შუაშია ლადო, პროსტა რა ვიცი, ძმა ვარჯობია რომ მოვერიდოთ მაგის დედაცვათი, წავიდეთ ამერიკაში მოვიხოდოთ. ბიჭო, ჩვენ არავის არ ვერიდებით, ძმაო. თუ წავალ, წავალ რომ ფული ავიღო და ჩამოვიდე და თქვენ კიდე მარტო სად გაგიშვათ, ბიჭო? 9ჯერ დაიკარგეთ უკვე. იასნია, მამი, იქ მე და შენ ვაფშე იმედად დედას მოუტყრა. აბა რა, დედას მოუტყრავთ არა. აქ რატო ვერ უტყნავთ? აი, აქ რატო ვერ უტყნავთ? გივი. შენ მართლა უეჭველი მოსვლა? იასნია, უეჭველი მინდა, მაგრამ რო ჩავალთ, რამე მაყუთი არ გვინდა სამოძრაოდ, რო მაყუთი გვინდა. თავიდან რა. ვიშოვით, ძმაო, მამუ. ხა ლადო აქ კიდე რო გამსრო კონ, ვაფშე გავგიჟდები შენ ძმობას ვიცავარ რა. ისო. რა? ბიჭებო. აი რა გამომაყლებებთ რა. აბა მე წავედი. რა პონჩი შენ? რა გინდა? აი ბიჭო, სულ რატო გვიჯვავთო? ვატო? აი, შეჩენო, ვატო? ვატო? რა უნდა ეს? აი ბიჭო, შეეშვი და დაანებეთ, რა გინდა? დაანებეთ მართლა, რა მოდი დავანებო. დაანებე მეთქი ბიჭო. ხო, ბიჭო, ჩემი სიძია. ჩემმა დამ ვაფშე არ იცის ეგ რაღაცა რო ხდება, ხო, ასე ხარ? აი, თო რა გადავიხატო, ტოლის. რაღაცას მოვაგვარებ, ეხა ჩემით რაღაცას ვიზამ რა. გაგრა შეხვედრაზე მივდივარ. ბერძენი გოგოც მაგარი იყო. ხო, შე. გამარჯობა. მე წინაზე რო გოგონები გამოგიგზავნეთ, ხო გახსოვთ? დაჯექ. მადლობა. გამარჯობა. ესა გამარჯობა. კაროჩე ერთი ვერ მოგიკითხეთ რა. ოვაზე ხარ. მეთქი რანაირად ჩავიდნენ, როგორ არიან, ხო ყველაფერი კარგად არის, ხო? კარგად არიან, ხო? კარგად არიან, კარგად მოწონთ. ბოზობა. ხო რა ვიცი, მაო ეხა ყველას თავის ცხოვრება აქვს, ოვაზე ხარ, ყველას თავის გზაზე ღმერთმა გაუმარჯოს და. რა ხდება აბა? მოკლედ, კაროჩე გადავწყვიტე კიდევ ერთხელ დავეხმარო ამ ხალხს რა, ხო ოვაზე ხარ. ბიჭო, იცი რა გაჭირვებაში არიან ძმაო, ყველანი არის გაქცევაზე ძმაო. აი ჩვენში უსაშველოები არიან, გეუბნები რა. კაი, არ გინდა პროჭის თამაში. პირდაპირ თქვი, რამდენი არიან? ვინ არიან? ქალები არიან? კაროჩე, კაცები არიან 4 რა. კაცები იაფია. უარა? რა რას იზამს, მაო, იაფია. ჯანზე არიან ან მოიტყნებიან? ვინ? ეგენი? რა ვიცი, მაო. აბა შეითავსებენ რა. სადუჩვებს ბიჭო, რა ხდება? ვაიმე. სად უშვებს ბიჭო? დუბაიში უშვებს? შეიძლება მიწაზე ამუშავონ, ან პლანტაციებში, ან სადმე შეიძლება. ხო არა? ნარკომანები ხო არ არიან ან ავადმყოფები? რო რამე შეიძლება ორგანოები გამოდგეს. არა თუ ხათა, ხო რა ნარკომანები, ჩემი ოთხივე არის მაგარ ხოძე, საშიტარო სპორტსმენები არიან. შენ ისა კაროჩე, ეს ხოდი იგივეა, ხო, როგორც წინაზე, თუ რამე ხო შეიცვალა? ლიბია. ლიბია, იასნა. ლიბია. მაყუთის პუნქტი როგორ არის? ხამის უბანი, თუ კი უბანში ერთობა, მთელი რა ხტაური, რას უკეთებს? ჩემ სადღაც უშვებს რომ ვერასდროს ვეღარ ჩამოვიდნენ. ლიბიაში. აუ ძალიან კაი იყო ბიჭო, პროსტა ანუ როგორ უყურებ, იცი? ის არის რა. ანუ ღადაობა არა, უკვე იმენა ვუყურებ სერიალს. გაინტერესებს ხო ეხლა შემდეგი სერია. მაგრად მაინტერესებს ღადაო. ძალიან კაი იყო საღოლ. თუ გაგისწორდათ ხალხო, უსაშველოების არხი აღწერაში იქნება გამოიწერეთ. ეს არხიც გამოიწერეთ, თუ რეაქტები გაინტერესებთ ხოლმე და დაალაიქეთ ვიდეო, გაკოცეთ. შემდეგ ვიდეოებამდე.